ხელების ელექტროიმპულსური თერაპიის აპარატები აჭარის მოსახლეობისთვის უკვე ხელმისაწვდომია. 20 ავტომატური დეფიბრილატორი ბათუმის ბულვარში სანაპირო ზოლში სარფის საბაჟო გამშვები პუნქტიდან ჩოლოქის დასახლებამდე საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში უკვე განთავსდა. დეფიბრილატორი გულის უეცარი გაჩერებისას გამოიყენება. აპარატი ავტომატურად მიუთითებს მომხმარებელს თუ რა მოქმედება უნდა შესრულდეს პაციენტის გადასარჩენად. 50 დეფიბრილატორი, რომელიც საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატებიდან შემოვიდა, კომპანია Heart Science ეკუთვნის. აპარატები პირველად პრაქტიკაში დაახლოებით 15 წლის წინ ამერიკელმა მეცნიერებმა გამოიყენეს. გულის რიტმი არის გაჩერებული, არის სინჯება, პულსაცია და გული უკვე ჩერდება რა თითქმის გაჩერებულია ესეთ სიტუაციაში, უკვე გაძლევს ნიშანს, რომ გაუკეთო უნდა ჩასუნთქვა, გაუკეთო უნდა მასაჟები გულზე, გაუკეთო მასაჟები და ამის შემდეგ უკვე თუ საჭიროა მიეცე შოკი. ეს თვითონ აპარატი გაეთქვეს, რომ მიეცე შოკი და უკვე ვაჭერთა იქა და ხდება უკვე გადაცემა ელექტროდენ. მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ამ აპარატ დეფიბრილატორებს ეძახიან საჯარო დეფიბრილატორებს. ეს არ არის გაკუთვნილი ექიმებისთვის და ექიმებისთვის. ამის გაკეთება შეურდენ ყოველ მოქალაქეს, ყოველ ადამიანს. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ მოახსენეთ, რომ ამერიკის სტატისტიკის მიხედვით 85% გადარჩენა შეიძლება იმ ადამიანების, ვისაც გული გაუჭერდათ